ეს არის თბილის არხი, რადიო იმედზე. დღემში დობისა მოგესალმებით, დღის არხი გრძელდება ღია ეთერში, სტუდიაში მუშაობას განმოგზავნებთ ნინი ხუგაშვილი და გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს შევაფასებთ. მემარცხენე ალიანსის გენერალური მდივანი კახა ძაგანია გახლავთ გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, ბატონ კახა, უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მობრძანებისთვის. მოგესალმებით ნინი, მივესალმებით თქვენ რადიო მსმენელს, ასევე მინდა მოგილოცოთ თქვენ და თქვენს კოლექტივს და სხვა რადიოს თანამშრომლებს, ჟურნალისტებს რადიოს დღე. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. კეთილგანწყობისთვის რადიოს მიმართ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ პოლიტიკურ პროცესებზე, პირდაპირ საქმეზე რომ გადავიდეთ და ვსაუბრობთ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, ცალსახად საერთო ჯამში რომ განვიხილოთ როგორია დღეს არსებული რეალობა, ალბათ იქნება რთული, რადგან არ არის დრო იმისთვის, რომ მასშტაბში განვიხილოთ ყველა საკითხი. თუმცა ზოგადად თუ შევხედავთ პროცესებს, ხელისუფლების ოპოზიციის მიერ გადადგმული ნაბიჯები, გამოხმაურებები საერთაშორისო თქვათ არენ და ასპარეზიდან. რა მთავარ შეკითხვებს გიჩენთ თქვენ? როგორი არსებული რეალობა დღეს? რა არის ყველაზე მთავარი პრობლემა, როდესაც საუბრობთ და განვიხილავთ შიდა პოლიტიკურ პროცესებს, რომელსაც ბუნებრივია აქვს გავლენა საერთაშორისო გამოხმაურებების ფარგლებში და მასშტაბში. ამიტომ რა არის ყველაზე მთავარი პრობლემა, რომელსაც თქვენ დღეს ხედავთ ამ პროცესში? და შემდგომ უკვე ვისაუბროთ მთავარ განვითარებულ მოვლენებზე, ოპოზიციისა და ხელისუფლების ურთიერთობაზე, ესე თავად ოპოზიციის გაერთიანებაზე, რა მთავარი მიზნების გარშემო უნდა იყოს გაერთიანებული, რატომ არ იღებთ თქვენ მასში მონაწილეობას და ასე შემდეგ. მრავალი საკითხი განსახილველი და დავიწყოთ თავდაპირველად ერთგვარი შეფასებითი ნაწილი, თქვენი შეხედულება როგორია? მთავარი პრობლემა არის ის, რომ ქვეყანაში მოქმედმა პოლიტიკურმა პარტიებმა და პოლიტიკოსებმა, ხელისუფლებაშიც და ოპოზიციაში მყოფებმა, ისევ ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩააგდეს ხალხი და ამორჩეველი. ისევ დააყენეს იმ საშიშროების წინაშე, რომ შესაძლებელია დაიწყოს სამოქალაქო დაპირისპირება, შესაძლებელია არჩევნების აღიარება არ მოხდეს პარტიების მიერ, შესაძლებელია დაიძაბოს ვითარება და ასე შემდეგ. და რატო ხდება ეს? იმიტომ რომ ზოგიერთ პარტიას, რომ მმართველმა პარტიამ ვერ გამოიჩინა გონიერება და ის დანაპირები უკან წაიღო, ერთ-ერთი მთავარი ასპექტი ამისი არის ეს და მეორე მთავარი ასპექტი, რომ ამ პარტიას, მმართველ პარტიას ოპოზიციაში თავარ ძალად უდგას დამნაშავე კრიმინალური ნაციონალური მოძრაობა და მასთან გაერთიანებული საშოვარზე ამხედრებული პოლიტიკური პარტიები. თქვენ თვლით, რომ ოპოზიციური პარტიები არიან გაერთიანებულები ნაციონალური მოძრაობის გარშემო? რა თქმა უნდა, ეს ასეც ჩანს და საზოგადოებამაც, იმიტომ არ დაუჭირა მხარი მათ აქციებს და მანიფესტაციებს, რომ ისინი ხედავენ, რომ ნაციონალურ მოძრაობას და ამ პარტიებს ხალხის ამომრჩევლის ინსტრუმენტად გამოყენება უნდა იმისათვის, რომ ისინი არაკონსტიტუციური გზით მობრუნდნენ ისევ ხელისუფლებაში. რა თქმა უნდა, ნაცებობს აქვთ იმისი კვლევა, სარეიტინგო კვლევა და მათ იციან, რომ კი, აქვთ რეიტინგი, მაგრამ სახელმწიფო რეიტინგი არ აქვთ, ამიტომ სხვა გზა უნდა აირჩიონ არაკონსტიტუციური, არასაარჩევნო გზით მობრუნებისა ხელისუფლებაში. იყენებენ პოლიტიკოსებმა თავი გამოაყენებინეს, მაგრამ ხალხმა და საზოგადოებამ თავი აღარ გამოაყენებინა ნაციონალურ მოძრაობას. მიხვდნენ ისინი, რომ სულ არ აინტერესებს არც ნაციონალურ მოძრაობას და არც მის გარშემო არსებულ პარტიებს პროპორციული იქნება არჩევნები თუ მაჟორიტარული თუ შერეული თუ რა ფორმის, მთავარია რომ ისინი უნდა დაბრუნდნენ ხელისუფლებაში. ეს არის მთავარი ამოცანა. მიხვდა ხალხი და არ გავიდნენ მათ აქციებზე. სამაგიეროდ რა გაფუჭდა მთავარი იდეა პროპორციული არჩევნების დაბრუნების იდეა. ეს იყო ამის თეორიული შანსიც იყო, რომ ხელისუფლებას უკან წაიღო საკუთარი სიტყვები და გადაწყვეტილება რა თქმა უნდა და პროპორციული სისტემით ჩატარებული იყო. აუცილებლად იქნებოდა ამის საშუალება. ვერც ერთი ხელისუფალი, ვერც ერთი ქვეყანა ხალხის სურვილს ვერ გადაუდგებოდა წინ. ნაცების გარეშე რომ შემდგარიყავით მთელი სხვა ოპოზიციური სპექტრი მინუს ნაცები. დარწმუნებული ვარ, საზოგადოების უდიდესი უმრავლესობა დაგვიდგებოდა გვერდში და აი ამ ხელა ტალღას საზოგადოების მოთხოვნისას ხელისუფლება ვეღარ გაუმკლავდებოდა, გადაანგრევდა იმ ჯებირს და პროპორციული არჩევნები ისევ დაბრუნდებოდა, მაგრამ ნახეთ რა ხდება დღევანდელ, აი როგორც დავიწყე. როგორც ხელისუფლებამ, ასე ეგრეთ წოდებულმა ოპოზიციამ თავისი პოლიტიკური ინტერესების, თავისი ჯიბის გასადიდრებლად ისევ ხალხის ინტერესი გადაწიეს მეორე პლანზე. ანუ პროპორციული არჩევნების იდეა არის პრაქტიკულად ჩავარდნილი. არც ერთ ეტაპზე არ იყავით ჩართული ნაცებთან, ისინი არიან კრიმინალები და აი როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ჩვენ კრიმინალურ ორგანიზაციასთან რამენაირი კავშირი გქონდეს. აი თუნდაც ეხლა გრიგი უგულავაზე რო არის ატეხილი ერთი ამბავი. გასაგები, აი იცით რა არის
ნაციონალები რო იძახიან კი მესმის და არც ღიზიანდები, მაგრამ ხელისუფლების ზოგიერთი წარმომადგენელი რო აი ესე იწყებს რა, რო კეკულუცობს და აი მე ძალიან მიჭირს, რო დაიჭირეს ძალიან ცუდია, მაგრამ და რაღაც რა ცუდია, რა მაგრამ დამნაშავეა 50 მილიონი აქვს მოპარული დედაქალაქის მერს 50 მილიონით რამდენი უსახკარო დასახლდებოდა 50 მილიონით რამდენი მშიერი ბავშვი ამოყვანა შეიძლებოდა იმ სიღარიბის ზღვარცქვევიდან 50 მილიონი ლარი ერთი წლის ბიუჯეტის მარტო ეს ერთი ნაწილია დანარჩენებზე აღარ არის საუბარი რას კეკულუცობთ რა მაგრამ და რა ისა გაქანებული კრიმინალია კაცი რომელმაც საქართველოს მასშტაბით სააკაშვილთან ერთად 100 სკოლა გაყიდა იმ პერიოდში ყველა საბავშვო ბაღი იყო გაყიდული და მის ადგილებზე რესტორნები და კაზინოები იხსნებოდა. არ გვახსოვს, რამდენჯერ უნდა მოგვარტყან ცხვირში ხალხსაც და საზოგადოებასაც და პოლიტიკოსებსაც, რომ ჭკუა ვისწავლოთ, რომ იგივე აღარ გავიმეოროთ, კაცო. და ისიც რა არის, მე უფრო იმიტომ ვამბობ, ეხლა გაღიზიანებული ვარ მაპატიეს თქვენ ამ და სამაყუმსმენელმაც, იმიტომ რომ ესენია ეს პოლიტიკოსები, რომლებიც მაგრამს იძახიან სახელმწიფო დეპუტატებზე ვიძახი, ისიც რა დამწუხრებული სახით. თავის რაღაცებს კუდებს აგდებენ ახლა იმ ოპოზიციაში, ვითომ რომ აი როგორი კეთილები არიან და როგორი კარგები არიან. რეალურად როდესაც ჩვენ საუბრობთ შიდა პოლიტიკურ დაძაბულობაზე, პასუხისმგებლობას ვინ იღებს აქ ცალსახად? უნდა იღებდეს თუ არა ოპოზიცია და რამდენად იღებს ხელისუფლება და როგორ ხედავთ თქვენ ამ პროცესში მათ როლს? საერთოდ ყველა ქვეყანაში ცუძეც და კარგეც პასუხისმგებელია ხელისუფლება. თუ ხედავს ხელისუფალი რომ ოპოზიცია გადადის პოლიტიკურ ჩარჩოებს და იქცევა როგორც კრიმინალი, უნდა შესაბამისად მოექცეს. ეს ხელისუფლების პასუხისმგებლობაა. თუ ხედავს რომ არის პოლიტიკურ ჩარჩოში პოლიტიკური პარტია და ოპოზიცია, უნდა მისცეს ამის საშუალება. ესეც ხელისუფლების ვალდებულებაა. ანუ მთელი ვალდებულება, რა თქმა უნდა, ხელისუფლებას ეკრისება, მაგრამ ჩვენ გვყავს ძალიან უპასუხისმგებლო ოპოზიცია. კიდევ ერთხელ ფულზე ამხედრებული ოპოზიცია, რომელმაც იმის გამო რომ პოლიტიკური დივიდენდები და ფულის რაღაცა რაოდენობა მოიხვეჭოს, დავიწყებული აქვს ის დანაშაულებები, რომელიც ჩადენილი აქვს ნაციონალურ მოძრაობას, თვალს ხუჭავს იმაზე, რომ ნაციონალურ მოძრაობას ცდილობს, რომ მოვიდეს ხელისუფლებაში არაკონსტიტუციური არასაარჩევნო გზით, თვალს ხუჭავს ამაზე და მეტიც ეხმარება მათ ამის განხორციელებაში. ეს არის უპასუხისმგებლო ხალხთ მოძულე არა პასუხისმგებლიანი დამნაშავე ოპოზიციის ბრალი. თუმცა თქვენი ვთქვათ განცხადებების და საუბრის მიუხედავად ჩვენ გვაქვს სახეზე კვლევები, რომლის მიხედვითაც ვიგებთ რომ ნაციონალურ მოძრაობას ფაქტობრივად მეორე ჯარის სტატუსი აქვს საქართველოში და თუ კი გადაწყვეტს პოლიტიკურ პარტიებთან გაერთიანებას და შეგვიძლია განვიხილოთ მაგალითად ევროპული საქართველო შესაძლებელია გარკვეულწილად ხელისუფლების რეიტინგსაც სხვადასხვა პარამეტრით გადააჭარბოს. რომელ კვლევებს ეყრდნობით? ბოლო პერიოდში NDI-ის და IRA-ის კვლევები. ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქონის მე მარტივ მაგალითს მოგიყვებით, ახლა ცოტა ხნის წინ სხვა ეთერიდან მოვდივარ ამ ეთერში და ჩემი მეგობარს და პარტიის თავმჯდომარე სოსი შატვერაშვილს გავიხსენეთ ერთად. რამოდენიმე წლის წინ 11.5% ავიღეთ ერთ-ერთ არჩევნებში ჩვენმა გუნდმა და ამ აირაიმ და NDI-იმ დაგვიწერა 2% ერთი თვის მერე ჩატარებული კვლევებით. ანუ მივედით მერე მათთან ოფისში და ვეუბნებით, რომ ხალხო სააკაშვილმა გაყალბებული არჩევნების ფონზე 11.5% დაგვიწერა თქო და თქვენ ერთ თვეში რა დავაშავეთ იმისთან რომ ერთ თვეში 2%-ამდე ჩამოგვიყვანეთ თქო. ანუ ძალიან კითხვის ნიშნის ქვეშ დგეს აი ეს მათი ეს კვლევები, ასე რომ მათზე ძალიან დაყრდნობას ვაკეთებთ, მაგრამ რა თქმა უნდა ნაციონალურ მოძრაობას აქვს რაღაცა რეიტინგი, ასევე იმის თქმა მინდა რომ მათემატიკურად არ იკრიბება სხვადასხვა პარტიების გაერთიანების შემთხვევაში მათი რეიტინგები, ხო, ჩემზე კარგად იცით ეს, რომ ეხლა მე და თქვენ რომ ვთქვათ, გვაქვს 25 და 30% ვთქვათ, მე და თქვენ რომ გავერთიანდეთ, ავტომატურად 55% არ გვექნება. შეიძლება 40 გქონდეს, ან 45, მაგრამ მათემატიკურად ესე ვერ შეგვიჯამდება. ასე რომ არა მგონია იმ გაერთიანებას
სახელმწიფო რეიტინგზე მაღალი რეიტინგი კონდეს და ეს აჩვენა იმ აქციებმა, რომელი აქციებიც პრაქტიკულად ჩაუვარდათ და შესაბამისად ჩავარდა თავარი სახალხო მოთხოვნა პროპორციული არჩევნების დაბრუნების. შანსი ჩააგდეს ამით. როგორ აისახება ხელისუფლების და ოპოზიციის მოლაპარაკებების ჩაშლა პოლიტიკურ პროცესებზე? ამ შეკითხვაზე პასუხი უკვე მივიღეთ თუ არის კიდევ დამატებითი არგუმენტი, რომელსაც მივიღებთ თქვენგან რეკლამის დროა და ასევე აქვე მინდა გითხოთ, სად ხედავთ საკუთარ თავს ამ პროცესებში? არავითარი მოლაპარაკების ინტერესი არ შედის ნაციონალური მოძრაობის ინტერესში არ შედის არავითარი მოლაპარაკება. არავითარი კონსენსუსი. მათ სხვა ამოცანა აქვთ. ამას კარგად ხედავს მსმენელი, მაყურებელი, ამომრჩეველი. მათი ამოცანა არ არის კონსენსუსი, ეს არის პოლიტიკური ურთიერთობის უმთავრესი ერთ-ერთი ელემენტი, რაც უნდა იყოს გამოყენებული და რაზეც ხარს უჭერს უყოლა ევროპაც შიდა, მაგრამ რა თქმა უნდა მათ ინტერესში არ შედის კონსენსუსი და ამიტომ მათ ინტერესში შედის კიდევ ერთხელ ვამბობ არაკონსტიტუციური გზით ხელისუფლებაში მოbrunება. სულ არანაკლებ არ აინტერესებს. ხოლო ნაციონალური მოძრაობის წევრები არ არიან არა, ისინი არიან, მათი ინსტრუმენტები არიან დანარჩენები, ვინც მას გარშემო არიან. ჩვენ მოუწოდეთ, მეორე თქვენსაც ხედავთ ჩვენ თავსო. როგორც კი დაიწყო ეს პროცესი, იმავდროულად სხვადასხვა ტელევიზიების, თქვენი ტელევიზიის საშუალებით, პირველი არხის, TV პირველის, სხვადასხვა ეთერების ეხვეწებოდით ოპოზიციას, გაანებეთ, ჩამოცილდით ნაციონალურ მოძრაობას, ცალკე გამოვეყოთ და ცალკე გავმართოთ აქციები, უფრო მეტი ხალხი დაგვიდგება, უფრო მეტი საშუალება გვექნება და რესურსი იმისი, რომ პროპორციული არჩევნები დაუბრუნოთ ხალხს. მაგრამ რა თქმა უნდა, მათ არჩიეს იმ რესურსთან ყოფნა, რომელი რესურსიც მართლა აქვს მიშას, მატერიალური რესურსი და რაღაც პოლიტიკური გავლენები. მართლა აქვს შემორჩენილი. მათთან არჩიეს სამწუხაროდ, დაზარალდა, დაზიანდა ხალხი. თემაზე საუბარი განვაგრძოთ მოკლე სარეკლამო ჭრის შემდეგ რადიომეტის ღია ეთერში თქვენ უსმენთ მემარცხენე ალიანსის გენერალურ მდივან კახა ძაგანიას და ვაფასებთ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად. რეკლამის დრო რადიო იმედზე. პორტირების ერთთვიანი აქცია სვის კაპიტალისგან. გააერთიანე და გადაფარე კერძო იპოთეკარის თუ სხვა საფინანსო ორგანიზაციის მიმართ არსებული ვალდებულებები. ისარგებლე შენზე მორგებული ინდივიდუალური პირობებით და შეიმცირე ყოველთვიური გადასახადი. იჩქარე, ეწვიე სვის კაპიტალს და მიიღე თანხა ერთ დღეში. დაგვირეკე 032 2 300 300. აქცია სამომხმარებლო სესხებზე ლარში ბაზის ბანკისგან. აიღე სესხი და დაიწყე გადახდა 6 თვის შემდეგ. საპროცენტო განაკვეთი 11%-დან, ეფექტური 14.58%-დან. ბაზის ბანკი, თქვენი სტაბილური პარტნიორი. მაღაზიათა ქსელი ჰისპანია ცნობილი ესპანური ბრენდების ამალფის, დისტეოს, იუკისა და გარლეის ექსკლუზიური წარმომადგენელი საქართველოში გთავაზობთ უმაღლესი ხარისხის თმის მოვლის, პირადი ჰიგიენისა და საყოფაცხოვრებო ქიმიურ საშუალებებს პირდაპირ ესპანეთიდან, ყოველგვარი ქიმიური დანამატებისა და სიცოცხლისთვის მავნე ნივთიერებების გარეშე. პროდუქციის შეძენა შესაძლებელია როგორც ონლაინ, ასევე სავაჭრო ბიზნეს ცენტრებში განთავსებულ ჰისპანიას მაღაზიებში. ფინგა ბანკში საკრედიტო ლიმიტის აქცია. დახარჯეთ ლიმიტის მინიმუმ ნახევარი. იაქტიურეთ ყოველთვე და დაიბრუნეთ 50 ლარამდე თანხა ანგარიშზე. აქცია 10 მაისამდე გრძელდება. დიახ, ფინგა ბანკის საკრედიტო ლიმიტი მომგებიანია. დამატებითი ინფორმაციისათვის დაგვიკავშირდით ფილიალებში ან დარეკეთ ფიფქი 49 49. უნიკალური აქცია ლიდერბეტზე განათავსებს სონის სპორტის ნებისმიერ სახეობას და ყოველ დადებულ ბილეთზე მიიღებთ სონის ოდენობის პრისპინი EGT სლოტებში. ლიდერბეტი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. განსაკუთრებული შეთავაზება ლიბერთის სოციალური ბარათის მფლობელებს. ფარმადეპოში გადაიხადეთ ლიბერთის სოციალური ბარათით და ყოველდღიურად მიიღეთ საუკეთესო ფასი გულსისხლძარღვთა, ძვალკუნთოვან, დიაბეტურ, ენდოკრინულ, ანტიკოაგულანტურ და ოფთალმოლოგიურ ჯგუფში შემავალ მედიკამენტებზე. ფარმადეპო ადგილი, სადაც ფარმაცევტი თქვენს ჯანმრთელობაზე ზრუნავს. საუკეთესო პირობები ბაზის ბანკისგან. იპოთეკური სესხი ლარში მხოლოდ 9.99%-დან, ეფექტური 11.93%-დან. შეიძინეთ, ააშენეთ, გაარემონტეთ თქვენი ოცნების სახლი ბაზის ბანკის იპოთეკური სესხით. ლარიფანი, ბუნებრივი და უსაფრთხო პრეპარატი გრიპის, გაციებისა და ჰერპესის სამკურნალოდ. ლარიფანი აძლიერებს იმუნიტეტს. გამოიყენება ბავშვებში და ორსულებშიც. ვირუსების სეზონი თქვენი ოჯახისთვის უსაფრთხოა ლარიფანთან ერთად. იკითხეთ აფთიაქებში. გამოყენებისას გაეცემით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს.
სამი მიზეზი, რატომაც უნდა ისარგებლო სვის კაპიტალის სპეციალური აქციით ავტოსესხზე. პირველი, სამთვიანი საშეღავათო პერიოდი. მეორე, ნულოვანი გაცემის საკომისიო და გირავნობის ხარჯი. და მესამე, 100,000 ლარამდე თანხა შემოსავლების დადასტურების გარეშე. ეწვიე სვის კაპიტალის უახლოეს ფილიალს დღესვე ან დარეგე 032 2 300 ეფექტური 50%. სვის კაპიტალი, ყოველთვის საუკეთესო პირობები ავტოსესხზე. 233 559 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგეთ ვინ გირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. არასრული საათის სპონსორია TT-Septi. ეს არის დღის არხი. რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღის არხი გრძელდება ღია ეთერში. მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს განვიხილავთ გადაცემის ამ ნაწილში და მემარცხენე ალიანსის გენერალური მდივანი კახა ძაგანი რჩება სტუდიაში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბატონ კახა და გიხდით უღმეს მადლობა სტუდიაში მოგწანებისთვის. ჩვენ საუბრობთ დღეს მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, მიღებულ შედეგებზე, რაც გვაქვს სახეზე და ასევე საინტერესო ამ კონტექსტში, როდესაც პირველ ნაწილში ჩვენ განვიხილეთ სხვადასხვა მიმართულება, მათ შორის ოპოზიციის და ხელისუფლების ურთიერთობა, მათ შორის გაერთიანებულ ოპოზიციას შორის არსებული ვითარება, როგორც ჩანს ეს გარედან იმ პირისგან, რომელიც არ იღებს უშუალოდ ამ პროცესებში მონაწილეობას და თქვენ განმარტეთ, რატომ არ გსურთ გაერთიანებულ ოპოზიციასთან თანამშრომლობა. საინტერესოა, რომ სხვადასხვა მიმართულებით მინდა საზოგადოების დისკუსია. მაგალითად, ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც პირველ ნაწილში დავიწყეთ საუბარი და უშუალოდ უკავშირდებოდა გიგი უგულავას, თუმცა ზოგად ჭრილში რომ განვიხილოთ ეს საკითხი, პოლიტიკური ლიდერების დაკავების რაღაცა ერთგვარი პროგნოზირების ხერხებს ვხედავთ ჩვენ ოპოზიციის მხრიდან. როგორ აფასებთ თქვენ ამ პროცესს? ეს ერთი, რამდენად არის მოსალოდნელი, როგორ ხედავთ? თქვენ ხართ პირი, რომელიც მრავალი წლის განმავლობაში ხართ პოლიტიკაში და სხვადასხვა ხელისუფლების დროს იყავით მომსწრე სხვადასხვა პარტიების. პირველ ადგილებში ვიყავი პოლიტიკური ცხოვრების. კი, მე და ჩემი მეგობრები კი, მართალი ბრძანდებთ, აბსოლუტურად სწორი შეფასება, სწორი კითხვა, სწორი შენიშვნა. ზოგიერთი ნაცებთან ასოცირებული ჯგუფები, მედია იქნება თუ არა მედია თუ არა სამთავრობოები, ცდილობენ წარმოაჩინონ, რომ ქვეყანაში პოლიტიკური ლიდერების დაჭერა დაკავება მიმდინარეობს, მაგრამ რო შეხედოთ ფაქტობრივად, დაჭერილია და დაკავებულია მხოლოდ და მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის წევრები. და ეს იყო ზუსტად 2012 წელს საზოგადოების და ამორჩევლის დაკვეთა. რომ აღდგენილი იყო სამართლიანობა დამნაშავების დასჯის პრინციპით. ამ ნაწილში ხელისუფლებასთან მოსადავებელი ნამდვილად არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციაში ვარ და ძალიან კრიტიკულები ვართ ამ ნაწილში და ობიექტურები, მაგრამ ამ ნაწილში ვერ იმას იზავ. ლელოს ვერ ჩავთვლით, იმიტომ რომ ლელოზე ჯერ დაიწყო გამოძიება და მერე შემოვიდნენ ისინი პოლიტიკაში, ამიტომ ლელოს იმ ორ ლიდერზე, რომელზეც საქმე არის აღძრული, ვერ ვიტყვით. გარდა ამისა, ანუ დანარჩენი სხვა პოლიტიკოსები, როგორც არის თუნდაც ნათებაშვილი, ბურჯანაძე, ბრძნები ბერძენიშვილები, აი ამათ გაერთიანებაში მაჭუტაძე, ვინც ჩამოთვალე და ვინც ვერ ჩამოთვალე, 30 პარტია, არც ერთ პოლიტიკოზე, არც ერთ პარტიაზე არ არის საქმე აღძრული გარდა ნაციონალური მოძრაობის წევრებისა. ზუსტად ეს იყო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საზოგადოების დაკვეთა, რომ ნაციონალური მოძრაობის დამნაშავეები უნდა იყვნენ დასჯილები. უბრალოდ ერთი შენიშნა გვაქვს ჩვენ პარტიას და სხვათა შორის ევროპელ კოლეგებთან თანხმდრაში მოდის ჩვენი ეს შენიშნა, რომ ან ადრევე უნდა დასრულებულიყო ეს სასამართლო პროცესები, თავის დროზევე. კი, 2013 წელს აღიზრდა უგულავაზე საქმე, აი ხა რომელზეც არის დაკავებული. აქამდე არ უნდა გაწევლიყო, დროზე უნდა დამთავრებულიყო, მაგრამ კარგი თუ გაიწელა სამართლებრივად, ვერ მოხერხდა და გაიწელა ეს საქმე, მაშინ მოსამართლეს ქონდა იმისი საშუალება და უფლება, რომ არჩევნების მერე გამოეტანა უკვე დასაბუთებული სამართლიანი გადაწყვეტილება. აი ამით დემოკრატიის მართლა უმაღლეს სტანდარტს აჩვენებდნენ ქართული ოცნება და ქართული ხელისუფლება. დღეს გამოტანილი ეს განაჩენი არის წინაპირობა იმისა, რასაც ვიღებთ საერთაშორისო გამოხმაურების სახით, იმედგაცრუებას და ასე შემდეგ, რომელსაც ვიღებთ კონგრესმენებისგან იმავე და თქვათ სხვადასხვა საერთაშორისო ასე თქვათ ჩვენი კოლეგებისგან და მეგობრებისგან ესე რომ დავარქვათ. ძალიან კარგი ინიციატივა მოვისმინეთ დღეს ჩვენი მართლა კოლეგებისგან, ევროპელი პარლამენტარების სოციალისტური ჯგუფი მზად არის ჩამოვიდეს და კონკრეტულად უგულავას საქმესთან დაკავშირებით გამოიძიონ დეტალურად სამართლებრივად თუ რა მოხდა. მე დარწმუნებული ვარ, ისინი დადებენ იმ დასკვნას,
რომ დამნაშავე იყო კაცო 40 კიდე ერთხელ ამხელა იმ პერიოდში, როდესაც ეხა კიდე მინდა ის ძველი პერიოდი გავიხსენო, თავი გავანებოთ იმას, რომ ჩვენ შემოგვივარდა, ესე იგი, მისი ერთ-ერთი ბიუჯეტის განხილვა იყო დედაქალაქის მერობის დროს. 120 შეიარაღებული კაცი შემოგვივარდა, 6 კაცს. 120 საკრებულოს ხდომათა დარბაზში სოციალურ ქსელში ვიდეოებიც გავრცელდა, გოგონა ჟურნალისტი როგორ ყვირის ვაიმეო არის როლონო, შეშინებული. მაგასაც თავი რო გავანებოთ, მაშინ იმ პერიოდში შვილი შეეძინა უგულავას და ჰოლანდიაში კი არა იმაში ვენაში წაიყვანა სამშობიაროდ და ერთი მაყარი თვითმფრინავი გაიყოლა. როგორ ჯერ რა მორალური უფლება გაქვს, რომ დედაქალაქის მერმა აქ შენი მეუღლე აქ არ ამშობიარო. და მეორეც ერთი, საიდან უნდა კონდეს ფული, რომ მაყრებით დადიოდე იმის, რა ქვია, პრინცის თუ პრინცესას იმაზე, რა ქვია, აი მშობიარობაზე. აი, ანუ მე იმის თქვა მინდა, რომ ძალიან კარგი იქნება, რომ ჩამოვლენ ეს კომისია და დასკვას რა თქმა უნდა დადებს, მაგრამ კიდევ ერთხელ შენიშვნა, ამაშიც დარწმუნებული ვარ, იგივე შენიშვნას გააკეთებენ, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, რომ არ უნდა გაწელილიყო, მაგრამ თუ გაიწელა, უნდა არჩევნების მერე გამოეტანა უკვე ობიექტური სამართლებრივი დასკვნა სასამართლოს. ეს იქნებოდა სწორედ და კარგი. კი ბატონო, თავი პოლიტიკური კრიზისი რომ დავუბრუნდეთ ამ საკითხს დაიწყო არჩევნების სისტემის ცვლილებით და ასე ვთქვათ უკან დაბრუნებული გადაწყვეტილებით, ხო, პროპორციულზე გადასვლასთან დაკავშირებით. დღეს ჩვენ რა მოცემულობა გვაქვს სახეზე, რამდენად შეეგუება ოპოზიცია, ან თავად თქვენი დამოკიდებულება როგორია, რას პროგნოზირებთ 2020 წლის არჩევნებთან დაკავშირებით? არის შესაძლებელი და პრინციპულად და ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი ცვლილება თუ არის შესაძლებელი იმ სისტემით, რომელიც გვაქვს ღირებული შედეგის დადება რეალურად მაშინ როდესაც არის სხვადასხვა ეჭვები თავად იმის გათვალისწინებით რომ ხელისუფლება მოიცა ისე როგორც მოიცა ესა ოპოზიცია მოიცა ისე როგორც მოიცა ამის გათვალისწინებით ჩვენ პარტიას გვაქვს ჩვენი დღის წესრიგი ჩვენ ვაპირებთ მართლა აი ყველა ოჯახში შევიდნენ ჩვენი წარმომადგენლები მე თვითონ ჩვენი ლიდერები შატპერაშვილი ჯიბლაძე ბენიძე და ასე შემდეგ და სხვები ადგილებზე რეგიონებში მოვემზადოთ არჩევნებისათვის მივიღოთ ღირსეული საარჩევნო კამპანია ჩავატაროთ და ღირსეულად მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა დარწმუნებული ვარ აი ამ პოლიტიკურ ფონზე როდესაც ხელისუფლებაც მოიკოჭლებს და ესენიც დამნაშავეები არიან ანუ ესეც ის არის ისინი კრიმინალები ესენი კოჭლი პოლიტიკოსები რა საერთოდ მემარცხენეების ძალას და როლს ამ შემთხვევაში რამდენად არის საზოგადოების მხარდაჭერა რა ყოველთვის ვიყავით ხალხის გვერდით ჩვენ არც ვებუტებით საზოგადოებას არც უბრაზდებით მოგცემენ იმის მანდატს რომ გქონდეს საპარლამენტო ტრიბუნა თუ არ გქონდეს საპარლამენტო ტრიბუნა გვექნება მათგან ესეთი მხარდაჭერა მათგან მიღებული მანდატი ჩვენ მაინც ჩვენ საქმეს ვაკეთებთ ჩვენი უბრალოდ ეთერი ნამდვილად არ გვეყოფა იმ საქმეების რაც ამ წლების მანძილზე ჩვენს დეპუტაციას და ჩვენს წარმომადგენლობის ჯგუფებს აქვს გაკეთებული ზოგადად ქვეყნისათვის კოალიციაში ვთქვათ რომელიმე პოლიტიკურ გაერთიანებასთან ვისთან ფიქრობთ ვის მოიაზრებთ იდეურ ასე ვთქვათ ამ ჯგუფებთან ნამდვილად არა რომლებმაც არჩიეს ნაცების ფულს და ნაცების გავლენებს არჩიეს საზოგადოებრივი ინტერესი, აი ამ ჯგუფებთან ნამდვილად ვერ გავერთიანდეთ. არ გსურთ ამ ეტაპზე საუბარი, ვინ შეიძლება იყოს ან ხომ არ არის ახალი ძალიან ადრეა, ძალიან ადრეა. გაქვთ მოლოდინი ახალი პოლიტიკური პარტიების შექმნის ან ახალი სახეების გამოჩენისა, ვინ შესაძლებელია როდესაც არის მოთხოვნა, ყოველთვის ჩდება ხოლმე ეს. საზოგადოებრივი დაკვეთა და მოთხოვნა ნამდვილად არსებობს ამისი, იმიტომ რომ უყურებს რომ ოპოზიციაში არა, ნუ არ ვარგა ოპოზიცია, არ ვარგა რა. ამოწურა თავისი თავი ოპოზიციამ, ეთქო აი ამ ნაცებთან საკუთარ პარტიას მოიაზრებთ ამ ჭრილში. შეიძლება. ჩვენც რაღაცნაირად, ანუ იმდენი ვიომეთ ამ ნაცებთან, ჩვენც დავსუსტდით რა, ანუ აი ეთყობა. რა ჭირდება მაშინ ოპოზიციას გაძლიერებისთვის? და ეხა ვინც დასუსტდა და დავნებდი და ჩაბარდა, ჩაუგორდა იმას. მოკლედ პოლიტიკური კორონავირუსი გვაქვს შეპყრობილი ოპოზიციასაც და ხელისუფლებასაც და წამალი გვჭირდება. წამალი არის მრავალპარტიული პარლამენტი, მრავალპარტიულ პარლამენტში რაც შეიძლება მრავალპარტიული იდეა უნდა იყოს, არავითარი პოლიტიკური კრიზისები დაიღალა ხალხი რევოლუციებით, დაიღალა ამათი რაღაცნაირი აი ფანდებით, რაღაც იმეებით. როგორ ხედავთ ამ ყველაფრის მისაღწევ გზას, ბატონ კახა? არჩევნები, მხოლოდ არჩევნები და თავისუფალი დემოკრატიული არჩევნები და მრავალპარტიული არჩევნების შედეგად მოსული მრავალპარტიული პარლამენტი. სხვა გამოსავალია ეს არის ამ პოლიტიკური კორონავირუსის წამალი არის ეს მეტი არა. რა შეიძლება პოლიტიკაში მაშინ 2020 წლის არჩევნების შედეგად როგორ ფიქრობთ? ნახოთ რა გადაწყვეტია, ჯერ როგორ ჩაატარებს ხელისუფლება არჩევნებს იმის და მიხედვით იქნება გაყალბებული, არ იქნება გაყალბებული, როგორ
საერთოდ პროგნოზები პოლიტიკოსისთვის ძალიან უმადური საქმეა, იმიტომ რომ მერე წამოგაძახებენ ხოლმე, შენ იმას ამბობდი, ამიტომ ბევრ ფაქტორზე არის დამოკიდებული. ყოველ შემთხვევაში უდიდესი ფაქტორი არის ამორჩეველი, ამორჩეულობა ზუსტად უნდა ნახოს. აი ხალხო, აი კიდევ ერთხელ გეუბნებით, 24-ში ვინც აპირებთ ნაცების დაძახებულ იმაზე მისვლას, იცოდეთ რომ თქვენ მხარს უჭერთ იმ ხალხს, რომლებმაც გათხარეს სამეგრელოში მიჩი, სადაც ასკოჩებდნენ ხალხს და აღარ მინდა კიდევ გავაგრძელო მძიმე რაღაცეების ლაპარაკი. იმ ხალხს უჭერთ ხალხს, რომლებმაც აი შავ ზღვაში გამობმული გენერლები გადაყარეს მოკლულები. იმ ხალხს უჭერთ ხალხს, რომლებმაც დაკარგეს აი ეს ტერიტორიები, რომლებსაც უბრალოდ დაჩაგრული ვყავდით. გვერე უბრალოდ მოგვერიენ, უბრალოდ ფიზიკურად გვერეოდნენ, აი ამ ხალხს უჭერთ ხარს. ვინ იქნება თქვენი ამორჩეველი? როგორ ფიქრობთ? მე მგონი ჩვენი ამორჩეველები, მე მგონი ჩვენ აზრზე ვართ, უდიდესი უმრავლესობის აზრზე ვართ ჩვენ. ეხლა ერთი ნაბიჯი არის, რომ ამ უდიდესი უმრავლესობი დაინახოს, რომ ჩვენ ერთ აზრზე ვართ და გაბედული ნაბიჯი გადადგან, მეტი არაფერი. უღრმესი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს. კახა ზაგანიას უსმენთ რადიო იმედის ღია ეთერში მემარცხენე ალიანსის გენერალურ მდივანს მთავარი სასაუბრო თემა მიმდინარე პოლიტიკური პროცესები გახდათ. სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი. დღეს არხი გრძელდება, მე დროებით გემშვიდობებით. მადლობა. ეს